გაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ 18 საათი და 2 წუთი შესრულდა, გრძელდება ჯერ კიდევ და ესე იგი ახლა მსურს წარმოგიდგინოთ კომპოზიტორ შემსრულებელი ქალბატონი, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ჩვენი ტალღის მეშვეობით. გვიყვარს მისი სიმღერები, რომელსაც ასრულებენ სხვა შემსრულებლები, თქვენთვის საყვარელი მომღერლები და ახლა ამჯერად იგი თქვენს წინაშე წარდგება უკვე თავის სიმღერით, რომელსაც თავად შეასრულებს. ცირა ბზიშვილი გვესტუმრა, მოგესალმები ცირა. დიდი სიყვარულით. როგორ ახარ? მადლობა, არ ამიშავს. მოგესალმები თაკო, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. Да, да ведь мне мгони პირველად მომეცა საშუალება, მადლობა გადავუხადო ყველა თითოეულ ადამიანს, რომელმაც ამ წრების განმავლობაში შეიყარა, მოითხოვა ჩემი სიმღერები, მართალია ეს სხვა მომღერლების შემსრულებით ხდებოდა აქამდე, მაგრამ გრძნობდი ყოველთვის მათ სიყვარულს და დიდი მადლობა. კარგი და აი ხლა მე აღნიშნე აქვე, რომ შენ სიმღერებს ასრულებენ სხვა მომღერლები, რომელიც მსმენელმა შეიყვარა და მაყურებელმა შეიყვარა, ხომ ასეა? და დღეს ახლა შენ უკვე ჩვენი მსმენელის წინაშე წარდგები სიმღერით, ანუ თავად შეასრულებ შენივე სიმღერას და როდის მიიღე გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე მახსოვს იყო ადრე საუბარი ამაზე, რომ აი რატო არ მღერი, ცირა მშვენივრად რა მღერი და მოდი და ჩაწერე სიმღერა და ნუ რაღაც სულ აქტუალური იყო ეს თემა. და აი რატო და ვინ გადაგაწყვეტინა? თუ გახსოვს 10 წლის დაახლოებით 10 წელი იქნება პირველად თქვენს რადიოში ჩემი დებიუტი შედგა დუეტით გაზაფხული შემოსვლა მე და გოგიტა მე ერთად ქორწილში, ანუ სანამ ეს პრემიერა შედგებოდა გაგიცანი შენ, მე ძალიან კარგად მახსოვს და ამ ქორწილში, სადაც მე სხვათაშორის ის საქორწილო ბუკეტიც კი დავიჭირე, მაგრამ გაგიცანი რაღაც არ გამართლა, აი შედგა ჩვენი ნაცნობობა და ახლობლობა და შემდეგ უკვე იყო ეს სიმღერა, აი თქვენი დუეტი შე როგორც კი ჩვენი დუეტი იყო, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ მოხდა ამისი პრემიერა და მაშინ მე თვითონ მღეროდი, მაგრამ რაღაცა ეტაპის მერე მივიღე გადაწყვეტილება, უფრო კომფორტულად გრძნობდი თავს, როგორც ავტორი, როგორც არანჟირებების ავტორი და ისე სიმართლე რომ თქვა, არც მიფიქრია, რომ რაღაცა ესე მომღერლის ამპლუაში საინტერესო იქნებოდა ჩემი მოღვაწეობა და რაღაცა ესე შემთხვევით მოხდა. ეხლა გადაწყვეტილების მიღებას რაც შეეხება, ჩემი გადაწყვეტილებით ეს არ მომხდა რა. ეს მოხდა რაღაც ნუ ამ კონკრეტულ სიმღერას აქვს თავისი ისტორია, რომელიც არის ცოტა სევდიანი და ნუ ჩვენს უდარდელ ტალღასთან შეუსაბამო, მაგრამ აქვს თავისი ტრაგიკული ისტორია და ეს განვათავსე ჩემს Facebook-ის გვერდზე და იმდენად დიდი გამოხმაურება მოყვა. შენდეს ეძღნება ეს სიმღერა ცი. ეს ეძღნება ჩემს მამას, რომელიც ესე ტრაგიკულად დამეღუპა ამ ზაფხულს და რაღაცა მის დაბადების დღეზე მოხდა ამ სიმღერის ესე ჩემთვის და ძალიან ისე ძალიან ვიწრო სივრცეში თითქოს ესე დავდე ჩემი ნამღერი. და რომელიც მერე ძალიან აიტაცა ხალხმა. შენზე კარგად მიფიქრობ, თუ კი შენს მამიკოს ეკუთვნოდა ეს სიმღერა, ნამდვილად ვერ შეასრულებდა ვერა. ხო, აი რაღაც ამ გადაწყვეტილებაც იყო. განწყობით, ამ ტკივილით, ამ რაღაცით გაჯერებულია ეს ყველაფერი. და მე ნუ აი თქვენი წინა რუბრიკის ერთ-ერთმა სტუმარმა და ჩემმა ძალიან საყვარელმა მეგობარმა გიორგი შალვაშვილმა იმდენი იქნა რომ ერთ-ერთ კონცერტზე უკვე გამოვედი შევასრულე და ძალიან ხო აი ნუ გადაწყვეტილება ანუ არ ყოფილა ეს ისეთი რომ არიქა აი მე ჩავწერე და მე ვიმღერე და თვითონ სიმღერა მოახდინა ასე რომ ვთქვათ ამის თავის რეალიზება და ნახოთ ეხლა თუ კი ხალხს მოეწონება რატომაც არა